მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სახის სტუმრებო, ტარო სახის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტარო სახლზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, ასე თემაზე. შაბათკვირა, რომანტიკული შეხვედრების დრო. ნახოთ აბა როგორ ხედავს ჯეინ ოსტინის ტარო, რომელიც აი სწორედ აი ამ რომანტიკულ საკითხებზე გვეუბნება ინფორმაციას და გვეხმარება. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ ჩემს მიერ ადვირთული აი ესეთი საჯარო ტაროს საჯარო გაშლები. თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით გაფრთხილებული, გამდიდრებული და შეიარაღებული. ესე იგი, შაბათკვირა, როგორ ხედავს ჯეინ ოსტინის ტარო შაბათკვირა დღეს თქვენთვის, თქვენ ცხოვრებაში? გაზაფხული ახლოვდება, რომანტიკული გრძნობების აფეთქება ხდება, ასე ვთქვათ. სიყვარულის პერიოდი, ბუნება იღვიძებს ჩვენშიც, ადამიანებშიც. ნახოთ როგორ ხედავს აბა ამ ყველაფერს ჯეინ ოსტინის ტარო. ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. რომანტიკული შეხვედრების ორი დღე, შაბათკვირა. პირველი ვარიანტისთვის. ის გზაზე ემოციური ძალიან ისეთი გრძნობები, ერთად გასვლა ბუნებაში და ეს იქნება აი ძალიან ისეთი თქვენთვის ძალიან ბედნიერი წუთები. აი აქვე ჩანს, ნახეთ, აი აქ ჩანს რაღაც სისავსე, რომანტიკული სისავსე, სიყვარული და თან იცით როგორი რაღაცა, ეს არის ახალი ჩასახული, აი ეს ურთიერთობა. და რო იყვენ აი პირველ შედეგებს ხედავთ თქვენ ამ გაზეირნებიდან, აი ამ გასვლიდან, პიკნიკი იქნება თუ რაც იქნება აი ამ შაბათკვირა დღეს, ხო? დაინახავთ კიდე უფრო რაღაც ძალიან სხვადასხვა ნიშნებს ამ თქვენს ჩაფიქრებულ ადამიანში, რაღაც თითქოს უფრო მეტად კარგად გაიცნობთ ერთმანეთისთვის, ერთმანეთის გაცნობისთვის ეს ორი დღე იქნება შესანიშნავი. შესანიშნავი თქვენი კმაყოფილება ჩანს გრძნობების ისავსე. აი ნახეთ, კვერთხების დედოფალი, ეს თქვენ ხართ. კვერთხების დედოფალი, რომელიც ხართ აი ამ ურთიერთობის, ამ ურთიერთობაში წამყვანი ფიგურა, მთავარი როლი თქვენ მიგიწყვეთ. თქვენ ხართ აი ამ ურთიერთობის წამომწყები. მოდით ნახოთ ახლა თქვენი გრძნობები მის მიმართ. თქვენი გრძნობები მის მიმართ, ნახეთ, ტუზის მონეტები. მონეტების დუზი. ეს არის სისავსე, ისეთი ყველაფერს კარგს მოელით ამ ურთიერთობიდან. არამარტო სიყვარულის მიმართულებით, არამედ ფინანსური თვალსაზრისითაც. ეს არის მთელი სამყარო, ჩვენ ადამიანები ხომ მიკროსამყაროვად და აი ეს მიკროსამყარო ამ დიდ სამყაროში, ხო? აი თქვენი თავი გგონიათ, რომ მთელი სამყარო ხართ, გესმით? იმდენად ბედნიერად გრძნობთ თავს. მისი გრძნობები, აბა მისი გრძნობები ნახოთ ახლა. მისი გრძნობები. ფორტუნა. ფორტუნა და ამავე დროს ოჯახის შექმნის არგანი. ეს არის თასების 10-იანი. შეგიძლიათ ნახოთ, დაგუგლოთ თასების 10-იანი რასაც ნიშნავს. ფორტუნა და თასების 10-იანი ერთად, ეს არის ფაქტიურად დაოჯახება. ეს არის ფაქტიურად, რომ თქვენი ბედია, გესმით, ეს ადამიანი. აქ უკვე ორი აზრი არ არსებობს. აბა ნახოთ კიდევ მისი გრძნობები მაინტერესებს მე, მისი გრძნობები. მისი გრძნობები. აი ნახეთ, ეს ადამიანი ფიქრობს თქვენზე, თქვენზე და აბა ესე იგი არჩევანი აქვს რაღაც, კიდევ მეორე არის ვიღაცა მის ცხოვრებაში და იმასა და თქვენ შორის აკეთებს რაღაც აი ესეთ არჩევანს. აბა ნახოთ. აი კიდევ არჩევანი ამოვიდა, ესე ორი არჩევანი ამოვიდა. და სხვათა შორის თქვენთან კი კარგად არის, მაგრამ რატო უჭირს ასე არჩევანის გაკეთება, არ ვიცი მე. მოდით ნახოთ აბა თქვენთან მიმართებაში. აი მაგალითად ეს ხართ თქვენ და ეს არის ის, ხო?
აბა ვნახოთ თქვენთან როგორ არის თქვენთან თქვენთან აქვს ძალიან ინტელექტუალური ურთიერთობა ცოტა არის იცით რა არის აი თქვენ ვერ ამჟღავნებთ თქვენში არის ძალიან დიდი ეს გრძნობა და თითქოს აი ბოლომდე არ გინდათ ჯერ გაიხსნათ იმიტომ რომ არ გინდათ რომ აჩვენოთ ჯერ თითქოს ფიქრობთ რომ ადრეა აი ასეთი გრძნობების ჩვენება ამ ეტაპზე თქვენი ურთიერთობის ამ ეტაპზე და ფიქრობთ რომ აი როგორ მიიღებს იმიტომ რომ ასე ადრე ასე რაღაც ძალიან მოკლე დროში როგორ შეიძლება რომ ასე მიყვარდეს ეს ადამიანი, ხო? და ამიტომ აი ეს ადამიანი ამ თქვენმა კონკრეტულმა ჩაფიქრებულმა პიროვნებამ არც იცის თქვენი გრძნობები რამდენად ძლიერია. აი ნახეთ. აი ამაზე კი, აი ამ მეორეზე. ამ მეორეზე ისე პასიურად ფიქრობს. ეს უფრო ადრე ყავდა, აი ეს მეორე და ეხლა ხართ თქვენ, ეს ახალი რო იყვიან მის ცხოვრებაში. აი ამ მეორესთან დაკავშირებით ეს ადამიანი რაღაც ეფიქრება ხანდახან ამ პიროვნებას. მაგრამ აი ეს მეორე ქალბატონი რაღაცნაირად თავს იკავებს ამ მამაკაცზე. მოდით ისევ დავუბრუნდეთ თქვენს ურთიერთობას. როგორ ხედავს მომავალში თქვენს ურთიერთობას? აი ნახეთ როგორ ხედავს. აი ესეთნაირად ხედავს, შემოკარგო, ცხრიანის კვერცხები ჩანს აქ. ცხრიანის კვერცხები და მზე. მზის ენერგია. მე მგონი ჩვენს კარგად ვიცით ეს რასაც ნიშნავს, ხო, მზის ენერგია, რომელიც მთელ სამყაროს ადრეალებს ავიშკუაზე, რა, მზის ენერგია. მზის ენერგია, მზის ხივები, რომელზედაც აი არ ვიცი, პირდაპირ მთელი პლანეტის მცენარე ფლორა, ფაუნა მიიღწევენ მზის სინათლისკენ. და აი ეს ენერგია ათბობს თქვენს ურთიერთობას, ეს ენერგია აკავებს თქვენს ურთიერთობას. ეს არის ცხრიანის კვერთხები, სადაც თქვენ უნდა გამოიჩინოთ, ესე იგი მეტი აქტიურობა, ცხრიანის კვერთხები და იცით რა არის, ეს პიროვნება ცოტა არ იყოს რაღაცა თავს იკავებს იმისათვის რომ მან გადადგას თამამად ნაბიჯი, გადმოდგას თამამად ნაბიჯი თქვენკენ, ამიტომ თქვენ უნდა იაქტიუროთ. ეხლა აქტიურობა რაში მდგომარეობს? მეტი ყურადღება, მეტი სითბო, მეტი სიყვარული და აი ასე შემდეგ. ვნახოთ აბა და მასთან როგორ იქნება ეს პიროვნება შემდეგ მასთან. აქ ამოვიდა თასის პაჟი. ну, იცით რა არის, ეხლა არ გეწყინოთ თქვენ, მაგრამ ეხლა ვისაც ენიშნება ეს რა ქვია, ინფორმაცია, აი ამ ძველ ქალბატონთან, რომელიც თქვენამდე ყავდა, ხო? მაინც ბოლომდე ვერ გამოდის ამ ურთიერთობიდან ეს თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება. ამიტომ თქვენ გმართებთ მეტი აქტიურობა, გესმით, რომ ამ პიროვნებამ გააკეთოს არჩევანი თქვენზე. მიხვდით, ხო? რას ვამბობ? თქვენზე გააკეთოს არჩევანი, თორემ ის ისევ ტრიალებს რაღაც აი ამ ძველი პირველი ქალბატონის აი ამ სივრცეში ტრიალებს აზრობრივად. მოდით ნახოთ ახლა რა პერსპექტივა გაქვთ თქვენ ამ ადამიანთან. რა პერსპექტივა გაქვთ? ეს არის შვიდიანის თასები. Ну, ამ ეტაპზე თქვენ უფრო ოცნებებში ხართ, ოცნებობთ ამ პიროვნებასთან ურთიერთობაზე. აბა ნახოთ ეს ოცნება რამდენად განხორციელდება რეალურად. რეალურად რამდენად განხორციელდება, ნახოთ. ეს არის კვერთხების მეფე. იცით რა არის, ადამიანი პიროვნება, აი ეს ადამიანი აი როგორ გითხრათ, მოდით პირდაპირ გეტყვით. აქ მოიაზრება ქარიზმატული ადამიანია, მოგწონთ თქვენ ეს პიროვნება ძალიან და ეს თვითონაც კარგად იცის რომ ესეთია, ქალებს ის მოსწონთ. და იცით რა არის, არის სარგებლოს მან თქვენი გრძნობებით, თქვენი გრძნობებით არის სარგებლოს და სხვანაირად არ გამოიყენოს ეს სიტუაცია თქვენთან მიმართებაში. სხვანაირად მე რას გულისხმობ, ალბათ მიმიხვდებით. ხოლო რაც შეეხება აი ამ ქალბატონთან, აბა ვნახოთ ამ ქალბატონთან მისი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა ვნახოთ.
მისი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა, სამიანის კვერთხები, ამ ქალბატონისგან ელოდება რაღაც თითქოს ნაბიჯის გადადგმას, ჩემო კარგო, ეცეთ რა არის, იმ ქალბატონით უფრო არის დაინტერესებული, აი ახლა ამ ეტაპზე. თქვენ ხართ დაინტერესებული ამ მამაკაცით, მაგრამ ეს მამაკაცი აი ამ ქალბატონით არის დაინტერესებული, გესმით? Უფრო მეტად, იმიტომ რომ ეს მამაკაცი არის საკმაოდ პატივმოყვარე, ამბიციური და ვერიტანს ისეთ ურთიერთობას, სადაც ადვილად იღებლებიან მისით. ესე იგი, ქალი, რომელსაც ადვილად შეუყვარდება, ეს მისთვის იაფასიანი ქალბატონი, ასე ვთქვათ, და არ არის საინტერესო მისთვის, ხო? Კარგად გამიგეთ. Და აი ეს კი, ეს რომელიც თავს იფასებს აი ამ კაცთან ურთიერთობაზე, აი ამისკენ უფრო აქვს მიზიდულობა. ეხლა ამასთან ურთიერთობას რომ დაამყარებს, მე რამდენად მოუნდება ამასთან ურთიერთობის გაგრძელება, ეს კიდე ცალკე თემა. მაგრამ აი სიტუაციას როგორც ხედავს ტარო ეხლა, ხო? აი ესეთია. მოდით ნახოთ, აბა, თქვენთან ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. Ქვენთან ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. აქ ჩანს პაჟის მონეტების პაჟი. Ну, ай, эсет, эсетнайрат ჩანს, რომ აი ამ ადამიანის სიტყვას მაინც და მაინც არ დაეჯერება, ხო გესმით? მესმის თქვენი, გიყვართ ყველაფერი, მაგრამ ეს არის როგორი ურთიერთობა, იცით? ძალიან ლამაზი ურთიერთობა, რაღაც კარგ ლამაზ წუთებს და მოსაგონებლად კარგ ლამაზ წუთებს ჩუქნით, შეიძლება საჩუქარიც გაჩუქოთ, რაღაც თაიკული, რაღაც გაგასერნოთ აგედიგით, მაგრამ მის გრძნობებს არ დაუჯეროთ მაინც და მაინც. აბა ნახოთ, ეხლა აქეთკენ გადავიდეთ, ამ ურთიერთობის პერსპექტივა მაინტერესებს. იცით რა არის? ეს არის პიროვნება, რომელიც გაინაღდებს რა თავისას, მერე უკან იხევს. აი ეს არის ესეთი ეს პიროვნება. აქ არის შვიდიანის კვერთხები. ეს არის მიტაცება ფაქტიურად, მიტაცება იმისი, რაც არ ეკუთვნის და აი ამ ფარული რაღაცა თავისი ზრახვებით და რაღაცებით ის აღწევს თავისას. Там царгеблов თავისი ქარიზმით, ასე ვთქვათ, მიმძიტველობით. მოკლედ, აქ ამოვიდა ესეთი სიტუაცია, რომ ეს პიროვნება, ვიზედაც ხართ თქვენ შეყვარებული და ვინც ჩანს აი ახლა, აი აქ მამაკაცის სახით, ხო? ეს არ არის სანდო. არ არის სანდო თქვენთვის. თუმცა ლამაზი ურთიერთობა, ერთი ლამაზი ურთიერთობა იქნება თქვენს ცხოვრებაში, რომელიც დაგამახსოვრდება მთელი ცხოვრების მანძილზე. აი ეს ლამაზი დღეები. ხო, აი ესეთი იყო ეს პირველი ვარიანტი. მოდით ახლა შევხედოთ მეორე ვარიანტს, რაც იყვის შაბათკვირა. რომანტიკული შეხვედრების დღეები. დრო. რომანტიკული შეხვედრების დრო. შაბათკვირა. შაბათკვირას მეორე ვარიანტისთვის რომანტიკული შეხვედრების დრო. აბა ნახოთ. რომანტიკული შეხვედრების დრო. აქ ამოვიდა მონეტების შვიდიანი. ესე იგი, ეს არის სიტუაცია, სადაც რაღაც გრძელვადიანი ურთიერთობა ჩანს, რომ აი ვერა და ვერ დაადგა თავი, ადგება საშველი ამ ურთიერთობას, რომ დაუჯახდეთ, რომ რაღაცა გასერიოზულდეს ეს ურთიერთობა, ხო? თქვენ დარწმუნებული ხართ, რომ ეს არის თქვენი რჩეული და რომ ოდესღაც თქვენ დაუჯახდებით. აბა ნახოთ, რამდენად არის ეს პერსპექტივა და საერთოდ როგორ ხედავ შაბათკვირა დღეს აი ამ პიროვნებასთან ერთად? როგორ ხედავთ? აი აქ ჩანს თქვენი მდგომარეობა, თქვენი დარდი ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. აქაც თითქოს ანალოგიური სიტუაცია, როგორც პირველ ვარიანტში. თქვენ გადაარდებთ მისი დამოკიდებულება ამ ურთიერთობის მიმართ, მისი არასერიოზულობა. თავიდან ძალიან კარგად იყო ყველაფერი, მაგრამ ეხლა ამ ბოლო დროს ცოტა არ იყოს გაცივდა, შეიცვალა. აბა მისი გრძნობები. მისი გრძნობები, ეს ადამიანი არჩევანს აკეთებს რაღაც ორ ვარიანტს შორის. მის ცხოვრებაში არის ორი ვარიანტი, თითქოს სხვაც ჩანს მის ცხოვრებაში.
მაგრამ აქედან თქვენ ხართ უფრო შეყარებული მასზე. Ცით ეს ურთიერთობა მოიაზრება როგორც დაოჯახების თემა, აი ესეთ რაღაცა. ფორტუნა თქვენ მხარეს არის, ნახოთ ეს პიროვნება რა ფიქრობს თქვენთან დაოჯახებაზე. Ამ ურთიერთობაზე სხვადასხვაგვარად ფიქრობს, ეს სერიოზულება ეს ურთიერთობა სხვა ურთიერთობასთან შედარებით და სხვადასხვაგვარად ფიქრობს კიდევაც ამაზე. აი ნახეთ, ამოვიდა კიდევაც თვითონ თასების მეფე, მისი გრძნობები ამოვიდა. აბა ვნახოთ ეხლა რატომ არის აი ასეთნაირად ცოტა გაციებული, რა არის მიზეზი. Параფერი უბრალოდ შეულებრივად ძალიან შეეჩვიეთ ერთმანეთს, ასე ვთქვათ, და მოდით უფრო საინტერესო გახადეთ ეს ურთიერთობა, ხო? გაიზეინეთ ერთად, სადღაც კინოთეატრში, პიკნიკზე წადით, უკეთესად გაიცანით ერთმანეთი, გამრავალფეროვნეთ ეს ურთიერთობა, ხო? უფრო საინტერესო გახადეთ. იმიტომ რომ რაღაცა თითქოს მობეზრების ნიუანსები ჩანს აქ. ურთიერთ მობეზრების თქვენი მხრიდან არა, მაგრამ იმის მხრიდან უფრო. აი ნახეთ, შვიდიანის თასები ამოვიდა. შვიდიანის თასები თქვენთვის ეს ურთიერთობა ჯერ კიდევ რაღაცა ოცნებაშია, თითქოს ოცნებობთ, ფიქრობთ. ხო, რა თქმა უნდა, ფიქრობთ, იმიტომ რომ ეს ხო არ არის სერიოზული ურთიერთობა, არ ჩანს ჯერ ოჯახის რაღაც ესეთი ჩანასახები და ოჯახების. ნახოთ აბა პერსპექტივა ამ ურთიერთობის, ამ წყვილის და ოჯახების პერსპექტივა. ადამიანი აქ ამოვიდა კვერთხების მეფე, რომელიც ეხლა ეს პიროვნება არის თქვენ ცხოვრებაში, როგორც საყვარელი მამაკაცი, ხო? როგორც საყვარელი მამაკაცი, რომელსაც თავს ვერ ანებებთ. აბა ნახოთ, რამდენად გადაიქცევა ეს საყვარელი მამაკაცი თქვენთვის მეუღლეთ. ნახოთ. აი და ამოვიდა მონეტების ტუზიც, დიდი პერსპექტივა. რომ ეს ურთიერთობა ისე განვითარდეს, როგორც თქვენ გსურთ. აბა ნახოთ, ერთ ოჯახში როგორ ხედავთ თქვენ, ერთ ოჯახად, კვერთხების დედოფალი. თქვენ ხართ როგორ მოიაზრებით, როგორც მაგიური ქალბატონი. არა, ეს ადამიანი თქვენგან არ წავა არსად. აი ნახეთ, შეიძლება ითქვას, ეს სამი არკანი დაждდა, აი ესე მიყოლებით მთელი ერთი პროგრამა შედგა ფაქტიურად. შეგიძლიათ ეს გადაიღოთ, დასკრინოთ. ერთი ძამით. აი ესე გამოიყურება ეს პროგრამა თქვენთვის მეორე ვარიანტისთვის. აი ნახეთ, რა ლამაზად ჩაჯდა ეს ლამაზი არკანები. შეგიძლიათ გადაიღოთ, დასკრინოთ. ეხლა მე ერთი რამე მაინტერესებს. აი ეს ადამიანი არ მომწონს მე გვერდულად რომ არის. გვერდით როიხედება და თქვენკენ რომ არ იხედება. აბა საით იყურება. ხო, რაღაც ამ ეტაპზე იცით, რაღაც ისეთი სიცივე მოდის მისგან, სიცივე, მაგრამ ისე საერთო ჯამში შეიძლება რაღაცა პრობლემა აქვს. მოდით ნახოთ, აბა რა პრობლემა შეიძლება იყოს მის ცხოვრებაში. იმიტომ რომ ეს მცირე პრობლემები ძალიან მოქმედებს ადამიანზე. აი ნახეთ, აქ ამოვიდა ერთი პრობლემა, საითაც იყურება ეს ადამიანი. არ არის გამორიცხული, რომ ამ კაცს ყოლოდა მეუღლე. არ არის გამორიცხული. ამიტომ დამაინტერესდა, ესე იგი, საით იყურება მეთქი და დაждდა ნახეთ. აი, ქალი. დაждდა ეს არის თასების დედოფალი, სევდით გესმით, დაფიქრებული. სავარაუდოდ ეს ალბათ უფრო დატოვებული ოჯახია, ამ კაცის მიერ დატოვებული ოჯახი. და ხო, აი ესეთი სიტუაცია. მოდით ახლა მე აქ მინდა რაღაც ესეთი პატარა ექსპერიმენტი ჩავატარო. ამას გადმოვაადგილებ აქეთ. და აი ესე. ნახეთ ახლა რა გავაკეთე. აი ეს თქვენ ხართ, ეს ის არის. და აბა ახლა თქვენს მიმართ როგორ დგას, ნახოთ აბა.
თქვენს მიმართ როგორ დგას და ამოვიდა კიდევაც ძალიან ლოგიკური პასუხი. თქვენს შორის არის შეყვარებულების არკანი, ეს არის თასების ორიანი. თქვენ ხართ შეყვარებულები, არც მეტი, არც ნაკლები. ხო, აი ესე, აღარ გავაგრძელებ მეც, მოკლედ აი ესეთი სიტუაცია ორ ვარიანტად და მე თქვენ გესაუბრეთ ტარო გაიშალა ასეთ საკითხზე. შაბათ კვირა, რომანტიკული შეხვედრების დრო. მადლობ, რომ მიყურეთ, შემოგარგებო და ლაიქეთ ვიდეო, მოიწონეთ. ეს აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის განვითარებისთვის და წარმატებისთვის. წარმატება განვითარებისთვის. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და დიდი სიყვარული, ორ მხრივი სიყვარული. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ, როგორც გითხარით, როგორც გთხოვეთ და პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577383. ეს ინფორმაცია წერია ვიდეოს ქვემოთაც. აირჩიეთ რომელიმე აპლიკაცია და იმ აპლიკაციით მოხდება ვიდეო ზარით თქვენთან გასაუბრება პერსონალურად ტაროს გაშლა. თქვენსავე შეკითხვებზე. ასეთი მომსახურება არის ფასიანი, რომელსაც პირადად მოგახსენებთ. ასეთნაირად დროებით დაგემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.